რას ავად ვარ ეტყობა რა, ღვაზე ხარ. არა, ამ წამლები. ნუ აი ლოყები წითელი გაქვს რა, აი ესეთი. არა, ისედაც მე საერთოდ ფერი მაინდამაინც ის არა მაქვს. თეთრი ვარ ხოლმე ვაფშე ზამთარ-ზაფხულ თუ ზაგარი არ მივიღე რა ეს. ეს არის რაღაც პატარა ხე და მისი ნაყოფი, რომელიც მოგვაგონებს იმას, კენკროვანს რაღაცას რა. მოშავო ფერის რა. როდის დააკვირდი შენ? გუშინ? გუშინ ხო, საღამოთი. ნუ არა უშავს, ძაღლი კოჭლობით არ მოკვდებაო, ნათქვამია რა. ხო ძალიან ისეთ დაზიანებებს არ გამოიწვევს, არ მგონია მაგან სერიოზული რამე. პრეცედენტები რო გამოიწვიოს, არ მგონია ეს. დავაკვირდეთ ახლოდან ამ ის ნაყოფს. ხე გაბელილი რო არის. ხო. არა, მე გაბელვა მაინდამაინც ძალიან ის არ მაინტერესებს, აქ შევხედოთ. ნაყოფი, ნაყოფი. აი ესეთი ნაყოფი აქვს ამ ყველაფერს, აი. კენკროვანი. ხო, არ ვიცი, რაღაცა კენკროვანი ხო. ძაღლყურძენა. ძაღლყურძენა, ძაღლების ყურძენი არის ეტყობა, ძაღლებს ევასებათ და ზედმეტსახელად ძაღლყურძენა ქვია ამას. მუქი ლურჯი ფერი აქვს. ხო, რაღაცა ისეთი. აი იოგურტები ვისაც გიჭამიათ რა, ხო აზეხართ იქ რაღაცები რო ახატია ხოლმე კენკროვანი ისინი, აი ეგეთი პონტია რა, ეხა ზუსტად აღარ მახსოვს და ისე ნუ გაამახსნევინებთ ბევრს რა.